ნამდვილად იქნება რა. აი, მოდი, მოდი. ო, მე მინდა, მოდი. სალამი ბავშვებო. გამარჯობა. გამარჯობა. მას. დაეყარე დაწყვიტა ჭირმა. რო მეზობელ. ბიჭიკაშვილი გრძელი ენა გაქვს შენ. მე მას? შენ გაქვს გრძელი ენა. რატო მას? დაეგდე მან და ხმა არ გამიგონო შენ. რა არის ეს, რას გავს ეს, რა არის, რა ხდება? ჯერ დილა პირველი გაკვეთილია და ისა გაქვს. პატივცემულო, ამ დამლაგებლის ბრალი არ დადის რა, აბა ჩვენი რა ბრალია? დამლაგებელი არ დადის ახლა. დამლაგებელი რანაირად ხო? ის ახალი ჩოჩხი რო გაქვთ, იქ ბიოლოგიის კაბინეტში ხო კაია, გერაცვალე. ჩონჩხის გულს პატივცემულო, ასე როგორ შეიძლება ადამიანის დასჯა? ჩონჩხის გული ისთვის, ის მამაშენის კაბინეტზე რო არის ახალი ტყავი აკრული, ის ხოა კარგი. მამაშენი დირექტორია ჯერ ეს ერთიც. მიტუ აქ. სიას ვკითხულობ, აქ ხმა არ გავიგონო თქვენი. ბიჭიკაშვილი. ვარ. ხმა არ გავიგონო, ბიჭო. ბიჭიკაშვილი. ვარ ხო. ვირუსია თუ აბა? აა, მქონდა პატივცემულო ვირუსი და ვიწექი ერთი დღე და მერე გამიარე და მოვედი. დაჯექი. მე ვიფიქრე დავისვენებ მეთქი ცოტას და ერთდღიანი ვირუსი, რა ვირუსი, ასეთი ერთი 5-6 დღე რო არ ჩააგდებს მოსწავლეს. ანდღულაძე. ვარ. ცოტა ხმა მაღლა იბღავლე, კიდე ვერ გამიგონე. რო ხარ ერთი შენთან რა მაინტერესებს მე? მშობელი რო დაგიბარე გუშინ წინ. მერე ბებია შენი რატომ მოიყვანე გუშინ? ე მოიცა რა ბიჭო. ბებია ჩემი რა მას. აქეთ მოვასვენებდით და შემოვივატარებთ რა. მოიცი როგორ უყვარდა აქაურობა მას. აბა გიჯდებოდა. კარგი, კარგი, გადავდივართ ეს რა წერია ჩემს მერას? რა არის ეს ვი დაწერა ჩემ მერხზე? ვი დაწერა ეს? რა? ვი დაწერა თუფაქი ჩემ მერხზე? ვი დაწერა თუფაქი? ვინ მიაწერა? არ უნდა იცოდეს რომ ეს რეპერები და ჩვენ როკერები ვერ ვიტანთ ერთმანეთს? ა? ვინ მიაწერა თვას ეხლა მეორე გაკვეთილი ჩათვლი? არ ვიცი მას. ე მას ე იცოდე ვინ დაწერა? ჩემი დაწერილი. არა მას. ვინ დაწერა მითხრა მე როკერი ვარ მას. შენ შენ დაწერა. არა მას. ენას წამოგაძრობ, იცოდე. არა არა არა. არა, ნუ იცით ხოლმე რა. შენ შენ ნუ ეს აჩნები ყველა. ცოტოა რა. აა არა არა. ეს არა, ეს ნუ აყვება კიდე ვინ დაწერა თქვა ახლა. აი მას ა მე დავწერე. შენ მოდი. აი მას, აი მას, აი. აუ რა მაგარია. აუ რა კაი. მგორელია. ბრავო! ბრავო! გადამირჩი. მაგარი. გადამირჩი იცის ეს ჩემი სუსტი წერტილი. კარგი ბავშვია. მე კარგად გირჩა ძალიან. ჩვენ გიყვართ ხო ფლორა მას? ამას ჩემ კაბინეტში გავიტან. ფლორა არ ქვია მაგას მას. შენ უნდა გიყვარდეს ფლორა, შენ ფაუნის წარმომადგენელი ხარ. ხო ნახე რა მაგარი მითხრა მას. ჩუმად იყავით ეხლა და გავალ ამას ჩემ კაბინეტში რავდებ და მოვალ. ეხა პროსტო ნახე როგორ შენ. ე ე შენ დირექტორი. ვაიმე დედა! გოგორელი არის, რა არის ეს? ვაიმე დედა მომაგირო წვერი! საიდან ჩადე? არ გამიკვირდა, არ გამიკვირდა. ასე რატო არ ა? ცხოვრებაში ჩემთვის ყვავილი არ მოუტანი, არ გადაბრია კაც. შენ ე შუაში ვარ. გოგორელი არის, არ არ დაგასახიჩნებ, იცოდე ცალი კიდურით გაგისვებ სახლში. გადი, არ გადი, გარეთ. გადი, გარეთ ცალკე მოგელაპარაკებ, გადი. აი მას მე რა შუაში ვარ. მართლა არაფერ შუაშია. ადექ, გადი გარეთ ახლა. გადი გარეთ, ადექ. აუ მას ვიქნები ა მართლა, всё მეც აღარ ვიყო. გადი გარეთ რო გეუბნები. გადი გარეთ მე ვარ. გადი ბიჭო რა. გადი გარეთ. გადი ეხლა რა გადი. გადი გარეთ. მეხვეწები მას ამ ერთხელაც და всё რა ვიქნები რა. რა ერთხელაც? აი კუთხეში დავდგები მაშინ რა. კუთხეში იმდენჯერ ხარ დამდგარი კუთხეში ვერ უყურებ 90 გრადუსიანი კუთხე რო გაქვს სახე? უყური ამას გემის კიჩოს დავიტან. გამზადდი გარეთ მეუბნები. აუ, კარგი, მა. გადი გარეთ თუ არა გაგიყვან ახლა ჩაგვსვამ სპირტიან ბანკაში. სპირტიან გვერდი უნდა იყოს სპირტიან ბანკაში უნდა იყოს გვერდი. ნუ იცი ეს სუსტი წერტილები იცის ჩემი. აა ამას უყურე შენ. წაეგდე. არ უნდა. ცალკე მოგელაპარაკები მე შენ. ცალკე მოგელაპარაკ უყურე ამათ. ვაიდე არ გამიხეთქეს გული? რა ვარ მის გულმა? მივხედოთ გაკვეთილს. გაკვეთილს მივხედოთ. ფხაკაძე. დიახ მას. აბრძანდი მოყევ გაკვეთილს. ავაა თუ არ მას? ყოჩაღ. აი მოწესრიგებული ბავშვი. იძახიან მერე დირექტორის შვილი. ავად არის. კიდე ვინ არის ავად? არავინ. ყოჩაღ ფხაკაძე. ხუთი არის. მადლობა მას. კარგი. ანდღულაძე. დიახ. შენ რა გთხოვე მე? ხო გთხოვე რომ წინა მერხზე ნუ დამიჯდები. რატო მას? ეს თმები რო გაქვს გაშლილი ფარშავანგის კუდი. არავინ არ ჩანს უკან რა ხდება ასე მგონია მარტო შემესწრები გაკვეთილი. მას პირად შეურაცხყოფებს თავი დაანებებს რა. ერთი წუთით. აქედანაც არ ჩანხარ. შენ რა გაცილებს? რა გაცილებს შენ? შენ? ამას უყურე შენ. შენ რა გაცილებს? მე შენ გითხრა. მე რა მაცინე? ამას უყურე შენ. მივხედოთ გაკვეთილს. მივხედოთ. ჯობია. აუ მას რვეული აღარ მაქვს. ბიჭიკაშვილი. ვარ. აბრძანდი ფეხს. ბევრს ვლაპარაკობ ტლიკინებ მან. მიპასუხე. რა არის ქალამანა? ბუჩეჩი. მას ნიჭიერია ძალიან. რა? თუ მათ მაშინ. გადაგაბამთ ენით ერთმანეთს. რა არის ქალამანა? ბუჩეჩი. ფუჩეჩი. ფუჩეჩი, ფუჩეჩი. ყოჩაღ, ფუჩეჩი გაქვს მაგ თავში შენ. მიფიქრე რომ აქ ფენზე ემთხვევა. ფოსტალა რა არის? ფოსტალა რა არის? არ ვიცი რა არის ფოსტალა, ფუჩეჩი. ორი კითხვიდან ახლა ერთი ფუჩეჩი იქნებოდა, აღარ იქნებოდა. რა არის? ასკარი და დამახვილა რა არის? არ იცი ეს კაი. ასკარი და დამახვილა რა არის? რა არის ასკარი და დამახვილა? ფუ და ჩეჩი. ფუ და ჩეჩი. არ იცი იშვილი მე. დიშვილი. არ იცი. დიშვილი მას, დიშვილი. არ იცი, თქვი რო არ იცი. არ ვიცი. რის გაკვეთილზე ხარ იცი? არ ვიცი, არ ვიცი. ა? დაიგდე ძირს. ანდღულაძე, ხო იცი შენ თმებს გებრიელ ლუკმას ბოლოსთვის ვინახავ. რა გინდათ მას? ბიჭიკაშვილი. ვარ. შენ სწავლას მოუმატე. სწავლას მოუმატე შენ, იცოდე. მოუმატე. მოუმატე სწავლას, თუ არა გამოგაყოლებ საშემოდგომოს. კუჭუხიძეს რო გამოვაყოლე ისე. ა რა? ამას ხო უყურებ კუჭუხიძე ეს? საშემოდგომო რო გამოვაყოლე. ჩავკეტი აქ საკლასო ოთახში და დავრჩა. და კი უსწავლია ბავშვს ხო ხედავ ხელი როგორ აქვს აწეული მასწავლებელო. მაგრამ სექტემბერში გვიანია და მოგიწევს ასე. დებილების კლასი ხართ. გოგორელიანი შენ თუ არ გაგიშვი ახლა დიდ ავიაციაში შენ. რა? აუ მას.. მინდა ჭაფი. დაწნარდით რა არის, არაფერი. დებილები ხართ, მთელი კლასი ხართ, დებილები ხართ, ერთუჯრედიანები. კაი რა მას რა ერთუჯრედიანები. რა კლასი მყავდა? ეს იყო ჩემი პირველი გამოშვება. რა კლასი მყავდა? არ გეცემათ. აბძანდით სულმოშვილი, ხო? მიპასუხე, ეს რა არის? ფუჭეჭი, ფუჭეჭი. ფუჭეჭი. კარბურატორი, ფუჭეჭი. ეს რა არის? კარბურატორი. სულუაშვილი, აქეთ იხედე, ეს რა არის? დიახ, მას ძარღვი. აი ეს გრძელი ძარღვია მას. ეს ძარღვი. დიახ. ეს არის ძარღვი. კი მას. სულუაშვილი, არ მომიყვანო მანდ, არ მაქვს ახლა ნერვები. ეს არის ადამიანის თავის. დიახ, თავის. ქა. ქამარი. ქამარი. ქა. ქარი, ქარი, ქარი. ქალი. ქალი მას თავის. ქალი არა და კიდე რა ვერსია დავრჩა? თავის ქა. მარი. ქა. თავის ქა. ქარბუ, ქარბუ. ქა ლ. ქალიშვილი. თავის ქალიშვილი. თავის ქა. თავის ქალიშვილი. მიპასუხე ხა წერე. აუ მას არ ვიცი რა მას. თავის ქალა, ყოჩა. აბა ეს რა? 12 გოჯა. რამდენი გოჯა? ეს რა არის ეს? 12 გოჯა. ღვი? ნო. ეს რა სულოშვილი? ღვი? ძლი. ძლი. ღვიძლ. თუ მოვედი გაგიქნი მაგ ღვიძლს ეხა მაგ. გაგიქნი. ამას უყურე შენ, ა? სულუაშვილი. ვა. მაგ პასუხში შენ გეკუთვნის 4. რატომ მას ოთხი? მაგრამ ახლა დაგიწე სამიანს. საღოლს მისგულდებ! აუ მას ნუ იცით ხო? სამიანს დაგიწე. რა, მე არა. სამიანს გიწევ. რატომ მას სამს რატომ? შენ მასწავლებლის შვილი ხარ და მეტი მოგეთხოვება. გაიგე? всё. თქვენ სპორტსმენი დებილები ხართ თქვენ, დებილები ერთუჯრედიანები ხართ სულ ყველა, ხართ ერთუჯრედიანები. დებილები. თუ არ დამავიწყდეს მართლა ხო არ? დედა გამიხედე ზურგი. დღეს საღოლ უფრო მარად იჩხუბე დღეს წინასთან შედარებით. ნაგრა იჩხუბა ძა. შენ ჩაგაგდებ ნოკაუტში. ხვალ რო არ დამავიწყდეს, ხვალ ყველანი მოიტანთ ხუთ-ხუთ ლარს. რა არის რა? სულუაშვილი შენ მოიტან 10 ლარს. რა ამბავია მას? რა? მასწავლებლის შვილი ხარ და მეტი მოგეთხოვება შენ. რო იცოდე. კაი, არ იცი, შტერები ხართ ორიანები, გადავდივართ ახალი გაკვეთილის და ხელი არ შემიშალოთ. ახალ გაკვეთილს ხსნით. მოსულა მას. კარგი. მის გულბაკ. ჩვენი შემდეგი გაკვეთილის თემა იქნება სერიოზული. ადამიანის ორგანოთა სისტემები. წაგიკითხავთ ეხლა და მომისმინეთ ყურადღებით. ადამიანის ორგანოთა სისტემები. რამდენი? ვარ მიყვები და ასე. ისმენთ მას. ასე პირველი. ვარ მიყვები და ასე როგორ. ისმენთ მას. საყრდენ მამოძრაებელი ჩონჩხი კუნთები. ის ბიჭი ვარ ხუჭუჭა პატარა. ვიმღერის ამ სიმღერას, ვინ აღძრავს ჩემში ბავშვურ მოგონებებს და ვინ მახსენებს სტუდენტურ წლებს. მე რა შუაში ვარ, მე რა ვიცი. რა აგებეთ რა მას თავი რა. მას ხელით რატომ ეხები? შენ უმეპასუხე. ბიჭიკაშვილი, რა? ეს რა რემონტი გამომიყენე? გადაყლაპე ჯოხი თუ სათანი. მე დავდიოდი კანაპეზე და არ გვინდა რა ეგეთი ისინი. შენ. ხის მათა. აბრძანდი თახტზე. მიპასუხე, აბა. რამდენი ქრომოსომა აქვს მამაკაცის უჯრედს? მიპასუხე. რამდენი ქრომოსომა აქვს მამაკაცის უჯრედს? დიახ. რამდენი და 46. ხო გეუბნები ყის მათა რა. სად ორიანი მაინც. მოიცა, მოიცა. ვაგრძელებ. წავიდა. საყრდენ-მამოძრაებელი ჩონჩხი კუნთები. მეორე. საჭმლის მომნელებელი პირის ღრუ საყლაპავი კუჭი ნაწლები. რა სიგარეტი სუნია? რა ვიცი. ვინ ეწევა სიგარეტს? მე რა ვიცი მას ვინ სიგარეტი. ვინ ეწევა სიგარეტს? მე რა ვიცი. აი მას ესეც სიგარეტი. სიგარეტი. ეწევა მას მე რა შუაში ვარ. მერე დირექტორის შვილი რო ეწევა საფეხი არ უნდა მიაწოდო? ნუ ძირთა. აი მას ხო, კაი, კაი. კაი რა მას ამიხადე თავის უყურე ამას, ა? სად გავრჩევდით? ხელით რა მას ეგ რა. ნაწლავები. გულ სისხლძარღვთა გულის სისხლძარღვები. დიახ მას. ასე არა. სასუნთქი. ცხვირის ღრუ. ცხვირის ღრუ, ტრაქეა, ბრონქები, ფილტვები. ნერვული ტვინი, ნერვები. შემდეგი. თავი მეტკი რა მას რა. სიჩუმე იყოს. ეხლა ხმა არ გავიგონო ვინმესი. ხმა არ გავიგონო. აუ თქვენ რა მოკლავთ? ყველას გულისცემა რომ ესმოდეს, ისეთი სიჩუმე. ყველას გულისცემა. ვაგრძელებ. გამრავლების საკვერცხები საშვილოსნო. გამომყოფი თირკმლები შარდის ბუშტი. ბიჭიკაშვილი, რატომ იჩერებ გულისცემას? გულისცემას რატომ იჩერებ? ამას ვიტყვი შენ. დაჯექი აქ, დაჯექი. შენი რატო ცემს? რა გამოშვებ? გულისცემა რო გავიგონოთო, ვთქვი მე. კი, ასიანი მას. მაცალე და არ მაცალე, თუ ეს გაკვეთილი გახსნა. მე განახე. თავდება უკვე გაკვეთილი. გაგწყვიტა ჭირმა გექნებათ იგივე. იგივე გექნებათ. ზარია მას, ზარია. გაეთრიებ გარეთ. ზარია მას, დიდი მადლობა მას. გადი გამანებეთ თავი, გადი. დიდი მადლობა მას. კარგად იყავით მას. არ დაგინახოთ ასეთი მასუხი. გადით გამანებეთ. მიბრძანეთ გარეთ. არ დაგინახოთ ასეთი მასუხი. ბიჭიკაშვილი. მოდი აგერ, მოდი. მოდი აქ, რა იყო, ნუ გეშინი. წყალია იქი და გამიყვან ერთი. შენც მაგარი ხარ.